ისტორიული შეხვედრა აეროპორტში შედგა. მრავალწლიანი განშორების შემდეგ მელიტონ ბალანჩივაძის შვილები გიორგი და ანდრია ერთმანეთს გადაეხვნენ. ანდრია ბალანჩივაძე ამ დროს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარეა, ხოლო მისი ძმა ამერიკული ბალეტის დამფუძნებელი, მეოცე საუკუნის მთავარი ქორეოგრაფი, ლეგენდარული ჯორჯ ბალანჩინი. ძმები ერთმანეთს 1918 წელს დაშორდნენ. რევოლუციურ პეტროგრადში ცხოვრება გართულდა. ამიტომ მელიტონ ბალანჩივაძემ ოჯახი სამშობლოში დააბრუნა. ანდრიამ სწავლა ქუთაისის სამუსიკო სასწავლებელში განაგრძო. გიორგი კი, როგორც საიმპერატორო თეატრალური სკოლის წარმატებული მოსწავლე, რუსეთში დარჩა. სასწავლებლის დასრულებისთანავე ის მარინის თეატრის კორდებალეთში ჩაირიცხა. 1924 წელს საბალეტო დასი გასტროლებზე გერმანიაში გაემგზავრა. ბალანჩივაძემ სავიზო ვადა მცირე ხნით დაარღვია და მალე თეატრის კომენდანტისგან გზავნილიც მიიღო. გადაწყვიტა აღარ დაბრუნებულიყო. გიორგი ბალანჩივაძე პარიზში გაემგზავრა და ცნობილი იმპრესარიოს სერგეი დიაგილევის რუსულ ბალეტს შეუერთდა. 5 წლის განმავლობაში მან დიაგილევის დასისთვის 9 ბალეტი დადგა და ქართული გვარით შეიცვალა. დიაგილევის გარდაცვალების შემდეგ რუსული ბალეტის დასი თანდათან დაიშალა. ჯორჯ ბალანჩინმაკი ამერიკელი იმპრესარიოსგან, ლინკონ კირსტეინისგან ძალიან მაცდური და სარისკო ამერიკული ბალეტის შექმნის წინადადება მიიღო. აქედან დაიწყო ჯორჯ ბალანჩინის თავბრუდამხვევი ამერიკული კარიერა. მან პირველ რიგში საბალეტო სკოლა დააარსა, რომელიც მოგვიანებით ლეგენდარულ დასად ნიუ-იორკ სიტი ბალეტ გარდაიქმნა. სწორედ ამ კოლექტივთან ერთად დადგა ბალეტმეისტერმა ათობით უნიკალური სპექტაკლი. ბალანჩინმა ცეკვის კლასიკურ ტექნიკას ახალი გამომსახველობითი ხერხები შესწინა. შექმნა თანამედროვე საბალეტო ენა, რომლის გავლენა მსოფლიო კულტურაზე განუზომელია. თბილისის აეროპორტიდან ძმები პირდაპირ ქუთაისში გაემგზავრნენ. გიორგი მამის საფლავთან დაიჩოქა და პირჯვარი გადაიწერა. შემდეგ გელათი დაათვალიერა და შტაბეჭდილებების ციკლში ჩანაწერი დატოვა. ძმები ერთმანეთს კიდევ შეხვდნენ მოსკოვსა და ამერიკაში. ჯორჯ ბალანჩინი ნიუ-იორკის ბინაში ინახავდა ქართულ ჩოხას და ხატებს. მეგობრები იხსენებენ, რომ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე ყოველთვის ღებავდა კვერცხებს და საკუთარი ხელით ამზადებდა პასკას. სიცოცხლის ბოლომდე იყო თავაზიანი, ღირსეული და თავდაჯერებული ქართველი, რომელმაც ერთხელ თავის მოსავლეს ნიუ-იორკ სიტი ბალეს მომავალ სამხატვრო ხელმძღვანელს პიტერ მარტინს უთხრა: